მაგალითად აი მაინტერესებს რას გრძნობდი, როცა კვარცხლბეკზე პირველი ადგილი დაიკავე და შენი ქვეყნის ჰიმნი, ესე რომ ვთქვათ, ჯერ მთლიან ესე რომ ვთქვათ არაბეთში ისმოდა, საუდის არაბეთში იყავი, ხო სწორად მახსოვს, ხო, არაბეთში ისმოდა ჯერ შენი ქვეყნის ჰიმნი და მე დარწმუნებული ვარ, იცი რომ ალბათ მაგ ესე რომ ვთქვათ ჩხუბებს მილიონობით ხალხი უყურებს შემდეგ მთელ მსოფლიოში რა. აი როგორი გრძნობა იყო შენთვის, რომ შენი ქვეყნის დროშა პირველ ადგილას იყო აწეული და შენი ქვეყნის ჰიმნი ისმოდა? ძალიან ბედნიერი ვიყავი და მიხაროდა რომ გავხდი რა. აი პირველად რო მსოფლიო ჩემპიონატზე რო პირველად აჟღერდა საქართველოს ჰიმნი, აი მაგან უფრო გამახარა მე და მაგან უფრო დიდი სტიმული მომანიჭა ჩხუბამდეც რომ მე მინდოდა რომ გამختارიყავ პირველი მსოფლიოს ჩემპიონი და აი დრო არასდროს არ ყოფილა აი ახალგაზრდებში, ანუ არასდროს მსოფლიო ჩემპიონი კი არ ყოლია არასდროს სამოყვარულო MMA-ში, კი. არ აფრიალებულა საქართველოს დროშა, მაგან და მე რო ავაფრიალე, მაგან ძალიან გამახარა და.